Sports Rustavi Urze წარმოგიდგენთ Liderbeti. Lideri internet sivtseshi. Შუდობის მოგესალმებით კიდევ ერთხელ თავდაპირველად ქართული სპორტის შესახებ და დავიწყოთ ჩოგბურთით ალექსანდრე მეტრეველის სახელობის საჩოგბურთო კორტზე სტარტი ერთდროულად ორმა საერთაშორისო ტურნირმა აიღო დაიწყო თბილისის თასი მამაკაცთა და ქალთა შორის თითოეული ტურნირის საპრიზო ფონდით 15000 ამერიკული დოლარია და გამარჯვებული 100 რეიტინგო ქულას მიიღებს ტურნირზე მონაწილეობას იღებს 20-მდე ქვეყნის 70-ზე მეტი პროფესიონალი ჩოგბურთელი კენჭისხრის შედეგად დღეს ერთმანეთს საქართველოს ნაკრების ორი ლიდერი გიორგი ცივაძე და ალექსანდრე მეტრეველი დაუპირისპირდა დაძაბული შეხვედრა სამ სეტში მეტრეველის გამარჯვებით 3-6, 6-4, 7-6 დასრულდა. Ძირითადად ყველა იღებს მონაწილეობას ჩვენი ბიჭების და გოგონების და დღეს პირველი დღე არის საკმაოდ საინტერესო თამაშია. Არც ერთი არ არის სუსტი მონაწილე, მით უმეტეს ვინ ძირითადად ეში თამაშობს და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მოთამაშეებისთვის, იმიტომ რომ ამ ტურნირების შედეგად აგროვებენ ქულებსაც და რა თქმა უნდა საპრიზო თანხასაც. Deci, ce ochburti și să hepa, clad gamă cu ecnebul, ATP rating și Nicolas Basila și lumea, cine de poziția zi, cam de cartuieli, ce ochburti, lumea, s-o plus, metru, amete, ce ochburti, nico. Buda pești și turnir, zeme, odhet, pina, urio, șef, drași, marți, hrișem, de gmisi, sa rating, ocule, biar, șe, sua, tunța, italieli, Marco, ce cinatos, ori poziții, ce am cu ATP, am Basila și us, țin sulis, sa șoale, bam, mis, sa ahla, cu Basila și us, sa vara, udă, drum, mis, master, zeve, hilat, drum, elit, stars, tormet, mai, sa irev, celski, Nicolas Basila și mânț, hramete, șef, dra, gamar, tachina, Timo Igo, Tchrașic, Damarț. Textul მეძლის ელენე ლოლაძემ წარმატებით იასპარეზა ბაქოში დასრულებულ ფრი ფაიტინგ ჩემპიონშიპის ტურნირზე და ტაილანდურ კრივში UFC-ის კამარს დაეუფლა. ქართველმა მებრძოლმა ოქტაგონზე კა1-ის წესებით ორი შეხვედრა გამართა ფინალში გასასვლელად მან აზიის ჩემპიონი ირანელის სპორტსმენი დაამარცხა, ხოლო ფინალში უკვე აზერბაიჯანელ მებრძოლს ზლია ქართველი სპორტსმენი ივნისში იტალიაში გასამართ მსოფლიო თასზე იასპარეზებს, ხოლო აგვისტოში თურქეთში მსოფლიო ჩემპიონატზე გამოვა. Da, anu, dacă am să o mi vire, și cred că unda, da, truli, cred că unda, ar o de-am făcut în aule covas. Mă bine, sofia campionă, ce mă zice, o să-mi revas. Ai zis că unda, truli, cneva, mă gnoc, el fărsca, ok, te-am zis, tu s-a cartul la sahel. Am etap za gândo, da, s-a testo, prțul la sahel, cu ata, nu am moș da, se rosac, mă uce, rozul, mă țin, arde, că standardul, rze, mă uce, gamos la LNS. Nu, პირველი ბრძოლა არ ველოდით ნამდვილად ასეთი ძლიერი მეტოქე თუ იქნებოდა მისთვის და რომ დაიწყო ცოტა უღელდი კიდეც. მაგრამ ბრძოლის განმავლობაში ელენ მოახერხა ეჩვენებინა ეს საბრძოლო შემართება და ბოლოსკენ ბრძოლა გამარჯვებისთვის კენ წაიყვანა და მეორე ბრძოლაში უკვე თითქმის დარწმუნებულიც ვიყავი რომ აუცილებლად მოიგებდა ამ ქამარს. Წარმატებას უსურვებთ ქართველ მებრძოლს. Ახლა კი ფეხბურთის შესახებ შედეგის ჩემპიონატის მე-6 ტურში გიოტებურგის ნახევარმცველმა გიორგი ხარაიშვილმა მეტოქის კარი საჯარიმო დარტყმით აიღო. ხარაიშვილმა აიქთან მატჩი 30 მეტრიდან საჯარიმოდან გამოზომილი დარტყმით ანგარიში გახსნა, შემდეგ კი თანაგუნდელმა მისი პასით მეორე გოლი გაიტანა. გასულ სეზონში ქართველმა ფეხბურთელმა 27 შეხვედრაში 9-ჯერ აიღო მეტოქეთა კარი, ამ სეზონში კი ეს მისი პირველი გოლია. Ახლა ერთი არასასიამოვნო ინფორმაციის შესახებ, საქართველოს ნაკრებისა და გენტის ნახევარმცველი გიორგი ჩაკვეტაძე ოპერაციას მიმდინარე კვირაში გაიკეთებს. ამის შესახებ ინფორმაციას ბელგიური სააგენტო ავრცელებს. გამომდინარე აქედან, ჩაკვეტაძე გენტს მეხელინთან თასის ფინალში ვერ დაეხმარება, რომელიც 1 აპრილს გაიმართება 19 წლის ქართულმა ფეხბურთელმა. დეკემბერში მუხზე მიღებული ტრავმის შემდეგ გზეუბადიანი რეაბილიტაცია გაიარა და მოედან დაუბრუნდა, თუმცა 21 აპრილს ანდერლეხთან მატჩი იმავე მუხზე მიიღო დაზიანება. დამატებითმა კვლევებმა კი აჩვენა, რომ ჩაკვეტაძის ჯვარი დინამხესის ოპერაცია სჭირდება, მსგავსი ოპერაციის შემდეგ მოედანზე დაბრუნებისა და მაქსიმუმ 6 თვეა. Დაბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია, დღეს UEFA-ს ჩემპიონთა ლიგაზე პირველი ნახევარფინალური მატჩი გამართება ლონდონში ერთმანეთს ტოტენჰემი და აიაქსი დაუპირისპირდებიან მასპინძლებს. უდიდესი დანაკლისი აქვთ კეინი, ლამელა, ორიე, ვინქსი და სონი ვერ დაეხმარებიან მასპინძლებს. ამ მხრივ აიაქს გაცილებით უკეთესი მდგომარეობა აქვს, მათ ტრავმირებული ფეხბურთელი ფაქტიურად არ ხავს. ტოტენჰემისთვის დღეს ჩემპიონთა ლიგის ნახევარფინალში სადებიუტო მატჩი იქნება, ხოლო აიაქსი 1997 წლის შემდეგ პირველად ითამაშებს ამ ეტაპზე. ლევანდოვსკის შეხვედრა საინტერესო და სანახაობრივ და
დაპირისპირებას გვპირდება, რადგან ტოტენჰემმაც და განსაკუთრებით აიაქსმა აქამდე უშემატკივარ სწრაფი შემტევი და კომბინაციური თამაში დაამახსოვრა თავი.